Maskeri, Metzri Archis, Maestrosa, the Caucasus, Eteris Nahusa Shuleba, Quaxaca, Velo Operator, Abis Caucasus Online, is Meshu di Archisa, the Optica Plus, is Abonentabs. Silknet Pirobas Debs, from Mrs. Samusa Hutia, Tasima Urabeli, Wahlo Satep, Shimi, Reps, Chen Signals. He gives Amboben Super TV, Shiromelis Mosaklova, Shiayet, Isahali to Proats Nobili. Amtotep Shit, Felicis Garda, Chendamat, Abituku Uraben, Batum Shirustav, Shisamtra, Diasa, the Telavshi. Communicatia Bismaragul Rebelli Commissis Gansha, the Tusaka Beloba, Maskeris Valdebuleba, Samagust. Ამდე არ შეასრულეს მათი სანქცირება დაიწყება, რასაც შესაძლოა ავტორიზაციის გაუქმებაც კი მოყვეს. Am ჩემონათვალში ყველა საერთო ლიცენზიის მქონე ქართული ტელევიზია 3 აგვისტომდე უნდა გაჩნდეს. Წინა საარჩევნო პერიოდში მასთხერისა და მასთოფერის ამოქმედებამ საკაბელო კომპანიები არჩევანის წინაშე დააყენა. Კანონის შესრულება ან ერთი წლით საქმიანობის შეწყვეტა. Კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელი კახი ყურაშვილი იმ სანქციებზე საუბრობს, რომელიც საკაბელო კომპანია სამაუწყებლო არხების ჩაურთოლობის შემთხვევაში 48 საათის განმავლობაში დაეკისრება. Გაფრთხილებასთან ერთად ოპერატორს მიეთითება ქმედების განხორციელება, რომ ან დაუყოვნებლივ უნდა უზრუნველყოს მიტანილი სიგნალის, მაუწყებლის მიერ მიტანილი სიგნალის თავის მომხმარებლებისათვის მიწოდება, ან თავის სამომხმარებლო პაკეტში ჩასმა უფასოდ, უსასყიდლოდ. Და თუ კი ეს არ განხორციელდა დაუყოვნებლივ, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ავტორიზაცია შეუჩერდება. Საკაბელო ოპერატორების ნაწილმა კანონით გათვალისწინებული მოთხოვნები უკვე შეასრულა. Ნაწილი კი ამას უახლოეს საათებში აპირებს. Საკანონმდებლო მოთხოვნისა და ტელეკომპანიების მეცხრე არხისა და მაესტროს ოფიციალური წერილობითი მომართვის თანახმად დღეს 18 საათიდან კავკასიის ტივის სამაუწყებლო ბაეტეს დაემატა მეცხრე არხი და მაესტრო. ორ თვეზე მეტია ვიცოდით ამის შესახებ და ვამბობდით ამას, რომ ჩვენ გჭირდებოდა რაღაცა დრო იმისათვის, რომ გამოგვეხდინა ტექნიკურად გასწორება ყოველ ამის შესაბამისად მოვახდენ ჩართვას არხების. მეცხრე არხმა უკვე მოგმართა ჩართვის მოთხოვნით და ჩვენს გაუგზავნეს შესაბამისი წერილი და ყველანაირი პროცედურის დასრულებისთანავე უახლოეს პერიოდში ამ არხის მაუწყებლობა შეუძლია მიიღოს სილქთვის 65000-ზე მეტმა მაყურებელმა. ჩვენ ველოდებით სხვა ლიცენზირებული მაუწყებლების წერილებსაც ჩართვის მოთხოვნით. Სამაუწყებლო კომპანია მაესტროს დამფუძნებელი აცხადებს, რომ სილქნეტი მათი ტელეკომპანიიდან წერილს ამაოდელოდება. Სილქნეტმა, ასე ვთქვათ, ჩვენი ღირსება შელახა, როდესაც განაცხადა, რომ მაესტრო თუ კარგად მოიქცევა, მაშინ ჩავრთავთ, ამიტომ ჩვენ არანაირი სურვილი არ გვაქვს ესეთ კომპანიას მიმართოთ თხოვნისთან, რომ ჩაერთოს ჩვენი არხი. ერთდროულად სამი არხის ჩართვის გადაწყვეტილება მიიღო საკაბელო კომპანია Global TV. Global TV მაყურებელს მიუხედავად იმისა, რომ მათ მაინც შეძლეს და უყურებდნენ რუსთავი 21-ს, მაინც ასე ვთქვათ, დაუბრუნებს მაყურებელს სამივე იმ არხს, რომელიც გათიშული იქნა, სამივე საერთო მაუწყებლობის არხს გათიშული იყო მათი მოთხოვნის მიზნით, მათი მოთხოვნისგან გამომდინარე, ეს არის რუსთავი 2, იმედი და საქართველო. ქართული მაუწყებლობის ჩართვაზე ზრუნო რეგიონებშიც დაიწყეს. რუსთაველ, თელაველ, ბათუმელ და სამტრედიელ მაყურებელს მეცხრე არხის ნახვა უკვე ადგილობრივი ოპერატორების საშუალებით შეუძლიათ. დანარჩენი რეგიონების საკაბელო კომპანიები კი აბონენტებს ტექნიკური პრობლემების გადაწყვეტას და ტელეკომპანიების რამდენიმე საათში ჩართვას პირდებიან.